საროსკიპოები გონიოში, რაიმალე ბაბრების დისკო კლუბის და ჰოტელ ბარის უკან. ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ კურორტზე რამდენიმე ათეული არალეგალური საროსკიპო მოქმედებს. სახლები, სადაც მეძავები მუშაობენ, თურქებს იჯარით აქვთ აღებული. კლიენტურის დიდი ნაწილი სწორედ თურქეთის მოქალაქეა. გონიოს საროსკიპოებში ფასები 150 ლარიდან იწყება. ქალების უმეტესობა ქართულ საზღვაო კურორტზე სამუშაოდ შუა აზიიდან არის ჩამოსული. მუხმა პური რომ არ მქონდეს, მე მაგხანს არ შეუშვებ სახლში 100 წელი. გონიოს მცხოვრებლები პროსტიტუციის ფაქტებზე საუბრობენ. ყვებიან, რომ ბათუმის ზღვისპირასოლში თურქეთის მოქალაქეებს ათობით სახლი აქვთ ნაქირავები, სადაც აზიიდან ჩამოყვანილ ქალბატონებს ამუშავებენ. მე რა ხდება, მე არ მაინდეს არც ვკითხულობ. ახლა უკეთესად იცით რა იგდა არ ქსიამნეს. ახლა ჩვენ ახლა ამფრის ქალებს ქსიამნეს მაგის ხმაური და მაგის მუსიკები და ტაქსების სირბილი. როგორც ადგილობრივები ამბობენ, მარტო გონიოში რამდენიმე ასეული სექს მუშაკია, ძირითადად უზბეკი ქალბატონები. ახობით 500 ქალია აქ. შეიძლება 400 იყოს შეიძლება. სექს მუშაკი. ანუ შეიძლება იყოს მომენტი, რომ ჩამოვიდეს ერთი 50 ერთად, თქვათ, ერთი კვირით, ან 100 მერე წავიდნენ და ასე გზანდნენ. ქართველები არიან, შეიძლება იყოს 1-15%. პარლამენტის სამჟამარის მიმართაც, ანუ მოტრიალდა ეს საქმე, ისე მოვიდა გონიოს განყოფილებაში. ხოდა მე პრეზიდენტის სახელზე რომ დავწერეთ ტექსტი, მიუხედავად ამისა, მაინც კიდევ მოტრიალდა ეს ჩვენი დაწერილი თხოვნა, ისევ გონიოში მოვიდა და ანუ ჩამოგვიყალიბდა ასეთი ის, რომ ანუ ამას არაფერი არ ეშველება. გონიოში ერთ-ერთ ნაქირევებს სახლში რამდენიმე კვირის წინ გაურკვეველ ვითარებაში ახალგაზრდა უზბეკი გოგონა ჩამოხშვალი იბობეს. ბინა თურქეთის მოქალაქეს ჰქონდა ნაქირევები. საქმეზე გამოძიება მიმდინარეობს. თავი ჩამოიხჩო გოგონა. როგორ ჩამოიხჩო? რა ჩამოიხჩო? ეს მე არ. ნაქირევები ქონდათ ხაი სახლში? ხო, ხო, ჩემი შვილის სახლში ნაქირევები. სულ უზბეკები იყვნენ. ჩვენ არაფერ კონტაქტში არ ვიყავით. მათ ვინ მოყავდა, ვინ მიყავდა, რას აკეთებდა, რას ჩვენ საერთო არ ქონდა მათ. ძიება დაწყებული, ყველაფერი ჩატარდა. ყველაფერი გაკეთებული ამ საქმეზე, რა ნიშნავს დამთავრდება ასე. ანუ სავარაუდოდ თვითკოვების ფაქტია, სამართლის საქმე აფსროლი, ხო? რატომ არ ინტერესდება ხელისუფლებას ზღვისპირა კურორტზე პროსტიტუციის ფაქტები და რატომ ხუჭავენ თვალსშესაბამისი ორგანოები, ადგილობრივები პირად საუბარში ამბობენ, რომ მათ ამ ყველაფერზე ლაპარაკი აკრძალული აქვს.